Ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები მოახლოვდა. Მოსახლეობამ ორ დღეში საკუთარი არჩევანი უნდა გააკეთოს. Როგორ ჩაატარეს პოლიტიკურმა პარტიებმა წინა საარჩევნო კამპანია, რა დარღვევები გამოიკვეთა და რამდენად ინფორმირებულია მოსახლეობა პარტიების პროგრამებზე, თემაზე სიუჟეტი ჩვენმა ჟურნალისტმა ირაკლი კოშაძემ მოამზადა. Წინა საარჩევნო კამპანია თითქმის დასასრულს უახლოვდება, თუმცა მოსახლეობის ნაწილმა სხვადასხვა პრობლემებთან დაკავშირებით პარტიების ხედვები ისევ არ იცის. Ამის მიზეზად კი ხალხი პოლიტიკოსების მხრიდან პასიურ წინა საარჩევნო მარათონს უკავშირებს. Არავინ არ მოსულა რა გეგმები, რის გეგმები. გეგმას არ ოიძახიან იმას, რომელი პარტია ასრულებს. ასრულებს ვინმე? არავინ. რომ მოექცევიან სკამს, რაც უნდა იმას აკეთებენ. ძალიან სუსტად მუშაობენ მოსახლეობასთან. Realistori რა ვიცი, ნაკლებად. Არავინ არ შეხოდია და არც არავინ არაფერს დამპირებია. იყო თქვენ დასახლებაში უნდა მოსული? არავინ არ მინახია შულო ჯერჯერობითაც. უნდა ყველასგან უნდა მისულიყვნენ ახალ გამარჯვებას გაეკეთებინათ, ვინ რას წარმოადგენს და რომელი რას პირდება ხალხს. რას დაეხმარებოდა ეს ხალხს? დაეხმარებოდა, როგორ დაეხმარებოდა, იმაში დაეხმარებოდა, რომ მი კი არჩევანს გააკეთებენ უფროსურად, ვიდრე ახალზე გააკეთებენ. ჩართული არა ვარ, მაგრამ რასაც უყურებ, ნორმალურად მიმდინარეობს რა. მოგწონს კანდიდატები? კი. აპირებს არჩევნებზე წასვლას? კი, რა თქმა უნდა. კანდიდატის გავეჩანი დაპირებების გავეჩანი, მაგრამ პირობა ერთია, მაგრამ შესრულება მეორე. პირობა და ვერსაკვირებია, მაგრამ შესრულება ერთეთი არ არის. ყველა თავიჯიებს უწყდება. გავეცანი, მაგრამ ამომრჩეველზე დამოკიდებული ვინ გამოიმარჯვებს და ვინ არა. მოყოფილი ხართ აი დაპირებების კანდიდატების პროგრამებით მათ? თუ შესრულდა კი ბატონო. და შეკვირდა ძირითადად. აა, კაი ცხოვრებას, კაი მომავალს, შვილებისთვის, შვილიშვილებისთვის. გადამდგარი პრემიერის პარტიაში კი ამბობენ, რომ ხელისშემშლელი გარემოებების მიუხედავად წინა საარჩევნო კამპანია აქტიურად აწარმოეს და ფიქრობენ, რომ მხარდაჭერებით შეიძინეს. ყვებიან, რომ მართველი ძალის მხრიდან მათი მხარდაჭერების დაშინების არაერთ ფაქტს ჰქონდა ადგილი. ყოველგვარ კოვიდის ასე ვთქვათ რეგულაციების დაცვით ჩავატარეთ მათთან კამპანია. გავიგეთ ის, რომ გვაქვს ძალიან მაღალი მხარდაჭერა, ადამიანები ამას ღიად ვერ აფიქსირებენ. ვერ გამოდიოდნენ შეხვედრებზე, ვერ აფიქსირებენ ამ ყველაფერს ღიად, თუმცა ინდივიდუალურ შეხვედრებში იმის გამო რომ არის ქვეყანაში დაშინება. იმის გამო რომ სხვადასხვა სამსახურები, სახელმწიფო წრეები, გამგებლები, მერის წარმომადგენლები, სპეციალური სამსახურები, პოლიცია, მოკლედ ყველა გადართულია იმაზე რომ დააშინონ ადამიანები და ემუქრონ სხვადასხვა ამორალური, ასე ვთქვათ, საშუალებებით. ხელისუფლების მიმართ კრიტიკა ნაციონალურ მოძრაობაშიც ისმის. ოპოზიციურ პარტიაში ამბობენ, რომ მართველი ძალა წინას არჩევნოდ ადმინისტრაციულ რესურსს იყენებს და ქალაქში ბანერების გასაკრელი ადგილები მათ არ დაუტოვეს. წინა საარჩევნო პერიოდში, რა თქმა უნდა, არათანაბარ პირობებში ვიყავით ჩაყენებული ოპოზიცია მთლიანად და ხელისუფლება. თქვენ კარგად იცით, რომ სარეკლამო სივრცეები მთლიანად ათვისებული იყო ქართული ოცნების მხრიდან, ასევე მთელი ქალაქი ხედავთ, რომ გადაჭრილებულია ქართული ოცნების პლაკატებით და ფაქტობრივად ადგილს აღარ ტოვებენ იმისთვის, რომ ჩვენი სააგიტაციო მასალა გამოვაქვეყნოთ, თუ ვახერხებთ როგორღაც ჩვენი პლაკატების კურას მეორე დილით გვხვდება ახეული, განადგურებული და დაზიანებული. წინა საარჩევნო კამპანიის ჩატარებაში პანდემიამ შეუშალა ხელი ევროპულ საქართველოს. ისინი ქალაქში ბანერების განთავსების ადგილების არარსებობაზე საუბრობენ, თუმცა საერთო ჯამში ფიქრობენ, რომ ის გეგმა, რომელიც წინა საარჩევნო დაისახეს, შეასრულეს. უშუალოდ წინა საარჩევნო კამპანია მიმდინარეობდა ძალიან დაძაბულ ვითარებაში, იმიტომ იცით, რომ პანდემიის გამო ვერ ხვდებოდით ისე ხშირად ამომრჩეველს, როგორც საჭირო იყო. მაგრამ ფაქტი ის არის, რომ ძალიან ცუდად გამოიყენეს პლაკატების გაკვრის სიტუაცია. არც ერთმა ოპოზიციურმა თუ მართველმა გუნდმა არ გაითვალისწინა, რომ სხვა ადამიანებიც იყვნენ და სხვა კანდიდატებიც იყვნენ და ქალაქი აჭრელებულია მათი პლაკატებით. წინა საარჩევნოს დაფიქსირებული დარღვევის ფაქტებს სწავლობენ მესამე სექტორში. ისინი ამბობენ, რომ მოკლევის დასრულების შემდეგ ყველაფერ ამაზე შესაბამისი რეაგირება მოხდება. იცით, მე მგონი ოლეგ ხუბულურის საქმე ხო, რომელიც პოლიტიკური ნიშნით არის გათავისუფლებული და ეს
კონკრეტულად ახლა ეს არჩევნებს უკავშირდება და არჩევნების გამო არის გამოშვებული სამსახურიდან ესე არა, მაგრამ პოლიტიკური ნიშნით არის გამოშვებული და სახალხო დამცველის ანგარიშებიც იყო და საიეს ანგარიშებიც, რომ წინასაარჩევნოდ მოხდა იმ ადამიანების და იმ საჯარო მოხელეების გათავისუფლება სამსახურებიდან, რომელიც არ მიჩნეული იყვნენ, ან მხარდამჭერები იყვნენ გახარიას პარტიისა რა. გორში უფრო ნაკლებად არის გამოვლენილი ჩვენ მიერ ისეთი დარღვევები, რომელიც წინასაარჩევნო შეიძლება იყოს, თუმცა ჩვენ ორგანიზაციას შეტანილი აქვს ორი საჩივარი Facebook გვერდზე მერის თანამშრომლების მიერ აგიტაციასთან დაკავშირებით, ანუ სამუშაო საათების დროს გაწეულ აგიტაციასთან დაკავშირებით. ოპოზიციის კრიტიკა ღიმილის მომგვრელია მართველი პარტიის წარმომადგენლისთვის. დავით რაზმაძე უარყოფს ყველა იმ ფაქტს, რაზეც მათი ოპონენტები საუბრობენ. იგი ამბობს, რომ წინასაარჩევნო გარემო იყო მშვიდი და ყველა პოლიტიკურ ძალას მიეცა სრულფასოვანი წინასაარჩევნო კამპანიის ჩატარების შესაძლებლობა. ეს არის ეთითი და გამოწოვილი ზღაპრები რა. Вин висунда даши. Пирихит акет гуашინებენ, ай მაგალთა ნაციონალური მოძრაობა და კიდე მაგისი სატელიტები სულ იმუქრებია და მოვიდეთ ჩვენ ესე გიზამთ, ესე გიზამთ და ნუ გორში წინასაარჩევნო გარემო მეტნაკლებად 7 არის და სასურველია რომ ასე 7-ად ჩამთავრდეს არჩევნები. წინასაარჩევნო კამპანია არჩევნებამდე 24 საათით ადრესრულდება. მოსახლეობა საკუთარ არჩევანს საარჩევნო ყუთებთან 2 ოქტომბერს გააკეთებს.